იცადება ზაფხულისთვის, ხო ესე ვიცით ხოლმე. რა მიმართულებით? მე დავიწყე. რო აი გადასარევად გამოიყურე. მე კი აი დღეს დიეტა დავიწყე. დიეტა დაიწყე. ვარჯიშობ მე აქტიურად. ახვავ სერიოზულ ამბებშია. ამ შემთხვევაში, როდესაც ზაფხული მოდის, გჭირდება ხოლმე კონკრეტული და კომპეტენტური რჩევები, თან ისეთი მოკლე დროში რომ მივიღო თვალსაჩინო შედეგი. რჩევებს კი ვინ თუ არა თეონა თავარდგილაძე მოგცემს, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდება. შემოანათებს. Theona. Bob Zandis. Pretty woman walking down the street. Pretty woman. დაც კითხვებიც არის კონკრეტული და სალომე დაიწყებს. კარგი, დავიწყებ. მე მაინტერესებს, ანუ მაყურებლის შეკითხვებს დავსვამ. თავად თუ დაიწყე უკვე ზაფხულისთვის მზადება გააქვს, ესე განსაკუთრებით აქტიური პერიოდი, როდესაც უკვე გრძნობ რომ ზემ გამოაჭყიტა, თბილი ამინდია და ასე შემდეგ, რა საკეთებ? იცი რა, ვინაიდან ჩვენ ქვეყანაში ამ ბოლო დროს ეს გარდამავალი პერიოდი აღარა გვაქვს, ანუ გაზაფხული სადღაც დავკარგეთ, პირდაპირ სიცივიდან უცებთ გება 25 გრადუსი და ყველა რაღაცნაირად, ნუ გოგოები განსაკუთრებით რაღაც პრობლემების წინაშე ვდგებით. Ну რა არის ეს დაუშვათ კანისფერი, რომელიც არ მოგწონს, იმიტომ რომ რო უკვე ვაჩენთ ფეხს, მკლავს და ძალიან თეთრია კანი, ყველებს ვუნებთ იმას, არ მოგწონს, რაღაცა ცოტა მაინც შეფერილობა გვჭირდება. და მეორე დაუშვათ სხეულის ფორმაში მოყვანა, რადგან მოდის ზღვის სეზონი, საცურაო კოსტუმს ვიცმევთ, აუზების პერიოდი და უცებ რაღაცები არ მოგწონს. Ну, მე მგონი ყველაზე ხშირი რაც არ მოგწონს ხოლმე, ეს არის დაუშვათ მკლავები და პრესი, არა? არის ესე. ბატონო, ნამდვილად. და მაგრამ აი ამაზე ფიქრს ცოტა გვიან ხო არ ვიწყებ ხოლმე. რა თქმა უნდა გვიან ვიწყებთ, იმიტომ რომ ну პირველი ამ ყოფის საშუალი არის ვარჯიში და ნამდვილად ყველა კი არ ვარჯიშობ მთელი ცხოვრება. ხო, მე მთელი ცხოვრება ვარჯიშობ, მაგრამ დასაწყებად მაისი ძალიან დაგვიანებული, ამიტომ მინიმუმ 7 თვე ჭირდება კუნც რო მოვიდეს იმ ფორმაში, რა ფორმაში. და თუ არ მაქვს ეს 7 თვე, აი სწრაფად რა შეიძლება გავაკეთოთ? აი სწრაფად რა შეიძლება გავაკეთოთ და რაღაც კომპლექსურად უნდა მიუდგეთ ამ საკითხს და უშოთ ვარჯიში, მასაჟი და ყובה ერთად. რა თქმა უნდა, მაინც თეორია მე გამიგია, ასეთ რამ მაპატია რომ აი როცა ვარჯიშობ, არ არის რეკომენდებული მასაჟი, იმიტომ რომ ვარჯიში ამკვირვებს, მასაჟი არ პილებს. თუმცა ეხლა ხანს მითხრეს რომ სიცრუეში მითხოვე. ასე ვიცოდი მე. გააჩნი რა მასაჟს იკეთებ, მასაჟებს არის გასამკვირვებელი. კი და მასაჟი არსებობს, რომელიც კორექციას აკეთებს და სიტყვაზე რომ ვარჯიშობ და შენ რაღაცა კონკრეტულად რაღაცა ფორმა ის მიღწევა გინდა მასაჟი გეხმარება რა თქმა უნდა ამაში და ისე ხო რო ეძახიან გასამკვირვებელი მასაჟი და სარელაქსაციო გასა. კი აბა აი ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა არის მოდუნებული მკლავები. კი ხელები რომელიც ზაფხულში გვჭირდება რომ ფორმაში იყოს. ბუნებრივია შენი შემთხვევა ის მაგალითია რომ მთელი ცხოვრება უნდა ივარჯიშო და ეს არის შენი რეცეპტი, მაგრამ აი მაყურებელი ვინც შედარებით ნაკლებად აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს, რა უნდა გააკეთოს ამ მოკლე დროში? როცა სამოგზაურად მიდის, იქაც ვარჯიშობს, იცი? იქაც დადის. დაბედნიერება. აი ამას ვერ მივახწია, რომ ვარჯიში გახდეს ჩემი ცხოვრების წესი. ეს როდის მოვიდა შენ ცხოვრებაში, რომ ვარჯიში შენი ცხოვრების წესია? უკვე აღარ მახსოვს იმდენი ხანი ვარჯიშობ, მაგრამ იცი რა, კუნთებს ხო იცი რა აქვს მახსოვრება, მაგალითად მეც მაქვს ხოლმე პერიოდი, როცა უბრალოდ ვერ ვიცლი ამისთვის და ყოფილა, რომ დაუშვათ 3-4 თვე არ მივარჯიშია, მაგრამ აი პირველივე კვირაში უკვე უბრუნდება ინფორმაციის მეხსიერება არსებობს ამბობს და ეს ახლა საუბრობთ რომ დაგვიანებულია იმაზე, ვისაც საერთოდ არ ვარჯიშია, თორე თუ დაუშვათ ეს არის შენი ცხოვრების წესი და რაღაც პერიოდი ვერ ვარჯიშობ, მე რა ეგრევე ფორმას უბრუნდები. და მანიკას შეკითხვა რაც იყო, ეს თქვა აი ხელის პრობლემა, მკლავის უბრალოდ. რა ეგ ძალიან მტკივნეული პრობლემაა, იმიტომ რომ ერთხელ თუ დაეკიდა ეს მკლავი, მე ძალიან რთულია
რომ ფორმაში მოიყვანო, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არსებობს მილიონი რაღაცა სიტყვაზე აპლიკაციები, რომ აი კონკრეტულად ჩაწერო, რომ ეს როგორ ავარჯიშო ხელის კუთხიდან. ხო, გასწავლიან, ხო. თუმცა თუ დაუშვათ აი მაგის დრო არ გვაქვს, აი კლავს ყველა ვარიანტში ჭირდება პატარა წონა, რომ ფორმაში მოვიდეს, ხო. აი ასე. გირებს გულის, მო? ხო, ჰანტელები მაგალითად, რომ ისე და აი თუ დაუშვათ რაღაც აპლიკაცია, არაფრის დრო არ გვაქვს სიტყვაზე, არ გვაქვს სავარჯიშო დარბაზში სიარულის დრო, ხო? აი ეს აპლიკაციას რასაც ნახავთ და ან მარტივად YouTube-ზეც შეიძლება ჩაწერო. ხო, ჰანტელებიც რო არ გქონდეს, აი არ ვიცი, წყლის ბოთლები, ხო, პატარა, ხო, იმითიც კი შეიძლება ხელში დადე. მე ძალიან კარგი გამოსავალი მაქვს კიდე ერთი. ყველა სპორტულ მაღაზიაში იყიდება აი ეს ბრასლეტი ჰანტელები მე მაქვს და აი სიტყვაზე, ხო, გიკეთია ხელზე და აი რა საქმესაც არ უნდა აკეთებდე, დაუშვათ სახლის საქმეს ან ოფისში რაღაცას. აი რა საინტერესო არც მე არ ვიცოდი. ან თუნდაც ეს გავიკეთებ და დავჯდებია. ხო, მე ხო ხელები თვსაობი. კი არა, ხელებს სულ რაღაცაში ვიყენებ. გიკეთია ეს 9 კილოიანი ჰანტელები და საერთოდ ვერ გწნობ, რომ კუნთი მთელი დღე მუშაობს. ტონუსშია. ეს რაღაცაც შეიძლება შეძენა. როგორც ხელის ასევე ფეხის ჰანტელებიც ასებობს ზუსტად მსგავსი ტიპის. ჰანტელები ციარული ესე. უფრო რთულია. ჩანში და რაღაც ცოტა რთულია, მაგრამ ეს მართლა ბრასლეტი. ეს არის ცოტა მძიმე წონი ეს. 9 კილოიანი არ არის საჭირო. აი ამ ზუსტად აი ამ კლავი ერთი ყველაფერი მუშაობს. და ხო და მე მაგალითად მთელი დღე რომ იკეთია ხოლმე, ხა უბრალოდ დილოუთენი არ გამ ახსენე, რომ მოვიდოდი. სოფიკეთია. თან დისკომფორტიც არ არის, ხო? მანდ ხელს არ გიშლის, თქო ყოველდღიურ საქმიანობაში. ხო, პირიქით და საღამოს ვგძნობ ხოლმე, რომ აი კუნთი კარგად მუშაობს და თან უმტკივნეულად ხდება, აი ვერც ხდები ისე. და აი ამ ყველაფერს ერთად თუ მივახმართ, აი ეს გვეკეთება სიტყვაზე, როცა დრო გვექნება, კიდე რაღაც კონკრეტულ ვარჯიშებს გავაკეთებთ, ნუ რაღაცნაირად შედეგი იქნება. შედეგი ყველა შემთხვევაში იქნება. უბრალოდ ეხა რო დავიწყებთ მაისში, იდეალურ ფორმაში ვერ ვიქნებით, მაგრამ აგვისტოსკენ შეიძლება ყველაფერი კარგადი იყოს. აი ცელულიტი რას გვეტყვი მართალია, შენ არ გაწუხებს და ვარაუდით, მგრამ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემაა. ტივნეული თემაა ქალისთვის, მითმეტეს რაღაც აი 30 წლის მერე ფაქტიურად არ არსებობს. ვერ გაიქცევი? კონტეს ხო. ისე ვიქმივდი ვარ ვარჯიში, მასაჟი, სპეციალურად ანტიცელულიტური ზეთები არსებობს, კი, რომლითაც უნდა გავიკეთოთ ეს მასაჟები და ყובה, ჯანსაღი ყובה აუცილებელი. აი ამ ყველაფერს თუ არ მივახმარეთ, აი უბრალოდ აზრი არ აქვს. აი სიტყვაზე კუნთზე რო ვლაპარაკობ და სწრაფად რო გვინდა, აუცილებლად უნდა მივახმაროთ პროტეინები, ოღონდ ბუნებრივი. მე წინააღმდეგი ვარ ყოველგვარი რაღაც დანამატებს, ხო? ბუნებრივი პროტეინი, რაც შედის ხორცი, ქათამი, ინდაური, ხორცი, ცილები, ხო, კვერცხი, დაუშვათ თევზეულიდან ორაგულში შედის ბევრი რაოდენობით პროტეინი, რძის პროდუქტებიდან, რძე, ხარჯო, ხო, არაჟენი ცოტა ცხიმიანი და ნაკლებად პროტეინები, რომ დავამატო, უწყობს ხელს ცელულიტის გაქრობას, ოდა ეს ერთ-ერთი, აი ყველაფერზე ხარ ეს ვლაპარაკ, მე ძალიან ჩქაჩქარულად ვლაპარაკ. არა, ჩქაჩქარულად, ძალიან საინტერესო და მიმაქსოვრე ყველაფერს. ეს არის, როგორც კი იწება, ცოტა ტემპერატურა რო ადის ზემოთ, აი პირდაპირ უნდა გადავიდეთ გაურმაგებულ წყლის მასაზე. იგივე სახის კანი, რამხელა სტრეს განიცდის, აი ამ გადავალებს. აი ამაზეც ვისაუბროთ, როგორ მოვამზადოთ ზაფხულისთვის სახის კანი, კაცებმაც და ქალებმაც. ხო, ესე იგი. რა თქმა უნდა. კი, კაცებმა, ეხლა რასაც ვიწყვი, კაცებმაც იგივე რუჯზე რო ვთქვით, რომ ოდნავფერი კიდე. აი არაფრით არ შეიძლება პირდაპირ მივარდე და დაიწყო. ნუ რა საშუალებები არსებობს? მზე, სოლარიუმი და ავტორუჯები, ხო? აი ამ ყოველ სამივე შემთხვევაში კანი უნდა მოვამზადოთ თუ სხეულის, თუ სახის. ანუ რას გულისხმობ? პილინგები უკვე დაგვიანებულია. აღარ შეიძლება ახლა ამ სეზონზე, მაგრამ აი
ძალიან მსუბუქი სკრაბი კაცის შემთხვევაში. სხეულზე უფრო ისეთი შეიძლება ინტენსიური და სახეზე ძალიან მსუბუქი, ან სკრაბი, ან გომაჟი, რომ ეს მკვტარი უჯრედები და ზედაპირი, რომელიც ყოველას გვაქვს, აუცილებლად უნდა მოვიშოროთ და მერე დავიწყოთ ნებისმიერ შემთხვევაში რუჯის მიღება, რომ უკვე თანაბრად და კარგად გადანაწილდეს. და თან ეს მაისის მზე სიტყვაზე ძალიან სახიფათოა, იმიტომ რომ გვგონია რომ ძალა არ აქვს, თან გვინდა ჩქარა ეს ყველაფერი. და აი ზაფხულის დასაწყისში თუ დაიწვი და კანი აგექესლა, აი საკუთარი გამოცდილებით ვამბობ, მთელი ზაფხული გაგაწველებს ეს პრობლემა და მთელი ზაფხული მერე ასე ვარ მე. ამიტომ წესით არ ვიწვევი ხოლმე და ზამთარში დაიწვი. ხო, წასული რომ ვიყავი მავრიკების კუნძულებზე, ისე დავიწვი რომ სარკეში ჩახედო მეშინოდა. ხო, თვალი გეცავ მაშაყირა. ჩვენი ყველა. ხო. ბაღი არა. ხო, ანუ დამცავი ყოველთვის უნდა წავისვა, ზეზერცე გავდი, რომ მე არ ხმარო. აუცილებლად, აუცილებლად და მცდარია, რა თქმა უნდა, ის მოსაზრება, რომ დამცავი ვერ იქნება. პირიქით, ყველაზე კარგ რუჩს იღებ და სწორე დამცავი, სწორე დროს, ნუ რა თქმა უნდა, ან დილას, ან საღამოს. აი, რომელ საათამდე? 12-ამდე, ესეც ალბათ ექიმები თუ მიყურებენ, ალბათ 12-საც ბევრიაო იტყვიან მაგრამ ჩაგიშვა? სიგნი 9-დან რომ დაწერა ხოლმე თეორია. გამ საღამოს 7-ამდე არ გე. და ხომ თქვი რომ საკუთარი გამოცდილებით ვამბობ რომ ეს არ გამეც მქონდა აი ასეთი პერიოდი, როდესაც მართლა 12-დან, არ ვიცი, 5 საათამდე ვიყავი მზის გულზე და შემდეგ ისეთი დამწრობა მივიღე, რომ ძალიან დიდხანს პორნალ და აი მაშინ ვისწავლე ჭკუა და ახალდილას საყოფაში მოვხვდი, მაგრამ კატეგორიულად, ხოდა აი გამოცდილებიდან გამომდინარე, კატეგორიულად არ შეიძლება შუადღის მზეზე და ნუ სოლარიუმსაც შეეხება იგივე მინიმალური წუთებით ვიწყებთ. მინიმალური წუთებით ვიწყებთ და ვაგზავნებთ. ხო, 7 წუთზე მეტი, აი არაფრით არ შეიძლება, ინტერვალები უნდა დავიცვათ და უშოთ 3 დღიანი, მაგრამ დღეს აი თუ ვიცით სადმივდივართ, ხო, არსებობს მართლა ახალი თაობის რაღაც გრეხილი ნატურები, რომელიც D ვიტამინს გამოყოფს და უსაფრთხო კი არა, სასარგებლოც არის. თუ აი ამ დოზას და ამ ინტერვალებს დავიცავთ, ხო, და ნუ ჩემი საყვარელია, იმიტომ რომ ყველაზე მარტივია ეს ავტორუჯები. მილიონაირი არსებობს, მე მაგალითად გაგიჟებული ვარ, ყველაზე უსაფრთხოც არის რა, შენ საკუთარ დღის კრემში წვეთებს აწვეთებ და ავტორუჯისას და თან აკონტროლებ თვითონ ინტენსიობას, როგორც გინდა და დაუშვათ ის პრობლემა, რომ პირველად უნდა მაიკა ჩაიცვა და ხელი გამოგიჩდეს თუ ფეხი თუ თუნდაც სახე. ეს ძალიან აგვარებს. ხო, აღნიშნეთ რომ მოდის ახლა საცურაო აუზის სეზონი და მუცელი. მუცელი ახსენე შენს, ხო? ერთ-ერთი პრობლემა. ერთ-ერთი პრობლემა, აი მაინც იგივეს ვიტყოდი, რომ აუცილებ, ნუ რაღაცა დროები უნდა გამოვძებნო დღის განმავლობაში და თუნდაც 15-15 წუთი, აი სამჯერ მაინც სადმე, არ ვიცი, ყველგან შეიძლება მაინც გაკეთება. აი პრესები ერთი საფხული მახსოვს, შოთი არველაძემ ჩამიბარა, რომ ეხლა მე რასაც გეტყვი, მას გააკეთებო და მართლა რაღაც თქვენ ნახევარში, ნუ აი მეც ჩამიბარა, მაგრამ ვერ გავაკეთებ მახსოვს ერთი. აი რამდენჯერ აკეთებდი დღეში? დღეში სამჯერ. მაგრამ ძალიან ბევრს მაკეთებდი და ასას უნდა დავიწყო. ანუ დღეში გამომდის ჩაგაბარებ შედეგს. ხო, მაგრამ ვაი მე. ხო, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში თეონა სხეული მომზადებული იყო, რომ 100 რო გაკეთა. პრესის გაკეთება არ მიჭირს უბრალოდ. არა, მე მედი მანიკა უბერე 500-ები აკეთებ, რაც უფრო მეც გააკეთებ, მით უფრო კარგია. ას დღეში 300 გასი პრობლემა არ არის. იდეალურია. დღეში 300 არის იდეალური. ხო, და ესეც იგივე ზაფხულის პრობლემა, იმიტომ რომ ზამთარში დაუშვათ, არის რაღაც საშუალებები, რასაც იცმევ და დამალავ. დამალავ და ზაფხულში ამის საშუალება აღარ გვაქვს და ეს არის მთავარი პრობლემები, რასაც. ასე რომ დღეში სამჯერ ცოტა რომ გააკეთოთ პრესები, უკვე შედეგი იქნება. 100-მდე რომ ახვიდეთ, იქნება იდეალური. არა, 300 ჯამში. 300 ჯამში. ოი, შენგენაც. ბახო დაივიწყა უკვე. ესე არ გამიჯერებენ, ვიცი. ამიტომ ვიდეოს ჩაგეგდებთ ხოლმე, როგორც კი დავიწყებთ. ხო, დოდი სიყო, არ გიჯერებდით. აი, იმიტომ რომ ისე გააფორმეთ რომ 300-ის საშუალება. მაგრამ შენი ენერგიის და ძალის მე
ისემ ჯერა რომ ხა რომ მითხარ რომ 5000 ვაკაცი სამჯერო დაგიჯერებ აუცილებლად საუბრობთ ჩემზე და დღესასწაულის თემა გამოდგას ხო და შორის აფეთქდა Facebook გვერდიც და თეონა მუდმივი ხასიათი ხომ არ ექნებოდა ჩვენს ჩერებს ჩვენი მაყურებლებისთვის აბა გავამხილოთ დიახ მეგობრებო სულ მალე თეონა თავადხილაძე ჩვენი თანაწამყვანი გახდება. როგორ რა დოზით, რა ინტერვალით და ასე შემდეგ და კონკრეტულად რა რჩევებს მიიღებთ, ალბათ ხვდებით. მისგან ამ ყველაფერს მომავალ გადაცემებში შეიტყობთ. დიახ, თეონა უკვე ჩვენი გუნდის წევრია და ისე გვიხარია და ასე. მოდი რაღაცა. ნინო რაღაცა. ძალიან გვიხარია, ასე რომ დროებით ყველა თომა შემოგვიერთდა გუნდში. ყველა ამაზე კომპეტენტური რაც თავარია. გეკნებათ ყოველთვის კომპეტენტური რჩევები როგორ სად რა წაისვათ თუ როგორ არის. ხო, კი, რა გამოვიყენოთ, რა საშუალო. რა არის რენდული და ასე შემდეგ. როგორ იყოთ მოკლედ ფორმაში, აი ეს არის თეონას რუბრიკის სლოგანი ასე. და ანუ ვეღარ ვეფერი ვეღარ მოვასწარეთ. ხო როგორ მოვემზადოთ ზაფხულისთვის? მეტი რა გქნება ამის საშუალება? შენ გექნება 10 რომ მოიდგამ ტრიბუნას ჩვენი პროდიუსერი ლიკაცი არ იყოს. რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი ხوار გამოგვჩა ძალიან. არა, მინდოდა განის მოვ არა. არა, დავამატოთ. ანის მოვლაზე ძალიან არა ვიტყვი რომ აი თუნდაც ის რუტინა რაც გვაქვს ხო ყოველდღიური თვითონ ეტაპებს ვტოვებთ მაგრამ შემადგენლობა აუცილებლად უნდა გამოიცვალოს იმიტომ რომ ზამთარში თუ ხმარობთ ყვებავებს და უფრო აი ესეთ მსუყე კრემებს ზაფხულში გადავდივართ ყველაფერს მსუბუქზე უფრო მეტილად დამატენიანებლებზე რაც კარგად იწოვება და ადვილად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს გამიჯნული იყოს თავის მოვლა ნაკლებად ქიმიან პროდუქტზე როგორც მივხვდი ხო? უფრო აი აგებული წყალზე, აი 70% წყალს რო შეიცავს, ისეთი დამატენიანებლები უნდა იყოს, იმიტომ რომ გაუწყლოვანება ხდება სიცხესთან ერთად კანის და ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თერმული წყლების ჩანთაში რო გქონდეს და ხშირად დამატენიანება. თქვენ მე რა არ ვიცით, იცი ამას ძალიან თყავდა კოსმეტოლოგი და მან თქვა რომ თუ ვთქვათ გეკეთებათ კანი, ეს ავტომატურად არ ნიშნავს იმას რომ შრალი კანი გაქვთ და როგორ უნდა გავიკოთ როგორი ტიპის კანი მაქვს მე მე მეგონა რომ შრალი მქონდა რადგან მეკერცლებოდა ხოლმე ხო გრიმის მეერე ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი თითქმის ყველგან არსებობს ტრი და დიაგნოსტიკა და აი უბრალოდ რაღაც კომპიუტერით ხო და აი შენი კანის ტიპი როგორ უნდა მოუარო რა ზონებზე როგორი მდგომარეობა კანს შენ ასაკთან შედარებით რა ასაკის არის შენი კანი და რამოდენიმე წელიწადში რა მდგომარეობაში იქნება თუ არ მოუარეთ აი ყველანაირი პირდაპირ ერთში ხომ არ გავაკეთოთ ეს შეხვედრა ავტომატიზაცია შეკითხვა მოქვს და მე მგონი უნდა დავასრულოთ იმიტომ რომ დრო აღარ გვაქვს რუჯის შემთხვევაში ჩვენი დილის და საღამოს რუტინა იგივე რჩება თუ ვცვლით რა თქმა უნდა ემატება დამცავე მაგრამ კი, მაგრამ ანუ დილას სანამ თუ რუჩს აპირებთ ხო არ გაიკეთებთ ამ ყველაფერს, ანუ ვიწყებთ დამცავით და აი ესეც მნიშვნელოვანია, რომ დამცავი ზოგს გონია, რომ გავედი მზეზე, დავწექი და წავისვი. არა, ერთი 20 წუთით ადრე სანამ გახო მზეზე, იმიტომ რომ იმან მოქმედება უნდა დაიწყოს, რომ შედეგი იყოს და პირველ 20 წუთში თუ დაიწვი. ნახე, მე კიდე რა მეგონა, იცი რომ ცოტა ხანი დამცავად და მერე ეს რომელსაძე გა ხო გაჭირ 8 საათზე დილას თუ გახვა აუცილებლად თუ დამცავოთ უნდა გახვიდე და ბევრი დ ვიტამინი მიიღო მაგრამ ზუსტად 1 საათში დამცავის გარეშე გასვლა გამორიცხოლია მე მგონი მაყურებელი მიხვდა როგორ საჭირო რჩევებს მიიღე და საინტერესოს და კომპეტენტურს ნამდვილად ასეა ასე რომ სულ ცოტა ხნი დროებით დავიმკვიდროთ თეონას და ჩვენ შეგვიძლია